აბა მეგობრებო, დღეს გუშინ შევუკვეთეთ IBIS-ის ახალი ბარათი. ნუ ახალი იქნებოდა, სტუდენტური მინდოდა საერთოდ, მაგრამ შეღავათები და რაღაც რო ყოფილიყო, არასდროს არაა ზედმეტი რა. მაგრამ სტუდენტური გავაუქმეს და ახალი ბარათი შევუკვეთეთ, ძალიან ლამაზი რა. ძალიან ლამაზი არის ეგ მისი პლუსია და კიდე ისაა პლუსი, რომ TBC მჭირდებოდა რა. კლიენტი, ჩემი მომხმარებელი რო გადმომირიცხავდა ფულს, TBC არ მქონდა და ეხა უკვე TBC-ც მექნება. მობილიზებული. აბა გავხსნათ. ბიზნესმენ. ამას უყურეთ, კაცური კაცის კაცური ბარათი. რა ლამაზია ბიჭო. მით უმეტეს ეს რო ამოვიღებ და ჩემ კუნთებთან ერთად უფრო ლამაზი იქნება. ნახეთ, აი კანტი ოქროსფერი. Cool, cool.